ესეც შეგიძლიათ ისროლოთ. რატო უნდა ისროლოთ ესე არ ვიცი, მაგრამ ნუ ეგ ოფცია აქვს. მოდი ეს გავხსნა და ისე ვილაპარაკოთ. აი აქ. ესე საბჭოთა მოგონებაა, რუსების მოგონება არ არის. აი ამაზე ეგეთი რაღაცა დგება და ზემოდან პიკატინის თამასასავით რაღაცა უყინდება. შეგიძლია დააყენოთ ზედან ოპტიკა, ან ღამის ხედვის მოწყობილო, ან რაღაცა. ყოვლად მოუხერხებელი იდიოტობა ეხლა რასაც ამას უყურებთ, წარმოიდგინეთ, თუ აქ რამე დააყენეთ, ეს აღარ დაიკეცება. ანუ ეს ეგრევე ფუნქციას დაკარგავს, თუ აქ თან ეს რაღაც პატარა არ არის, რაღაც აი ესეთი რაღაცა ზემოდან აჯდება რა იარაღს. მერე თუ ეს გიკეთიათ, ტარების დროს არის მოუხერხებელი, რა ზურგში გიტყავ და რამე. ხო, ნუ რა გახდა, ხო, ერთი პიკატინის თამასა ეს ხო არის თვითონ. შიგნიდან არის კალაშნიკოვებით მოწყობილი. ნუ აღარ დავშლი რა, შიგ ზამბარა და ჩვეულებრივ კალაშნიკოვია თვითონ ნაწილები. ხარიცხი კიდე სხვა ლაპარაკია. საბჭოთა იმასთან შედარებით, რა ქვია, ავტომატებთან, კალაშნიკოვებთან.